Vidi Rome, vidi. Magari, ja magari ehkä tänään kuzinia. Ეს არის აი როგ ვაგიჟებს ხოლმე, აი ეს არის ზუსტად, აი. ნემბელი. კარგია. იეთიკი. რომელობა? წვადი უნდა შევწვათიგეთი. ფიშობელსაც ვადგენდით. ზასულებსაც, მოსულებსაც. კახეთში გებადიებიც უყელას. სუფრა გავშალეთ იდეალური. ხალი არა კომარა კაცები ვართ ყველაფერში, ხალის და კაცის. ჰიჰიჰიჰიჰა ბაბა. ყაურმა იგეთი. უჰუჰუ ბატკნის ყაურმა. შენელებულია ეგრეო რესტორან ვოლგაში ვერ შეანელებენ. წვადი გადავატრიალოთ. ოჰოჰო, აბოლდა უკვე, აბოლდა. უჰუჰუ, რასუნი გაუშვა ბიჭო. რკოზე და კაკალზე გაზრდილია. ოჰოჰო. აბა, უფლიდება იყოს. იყოს. უფლიდება ჩვენ წალობა. ბუჩკი, ბუჩკი, აი უგერე ბუჩკი. ო, თქვენ გენაცვალე. დიდება უფალს. წალობა ჩვენ. გადმოხედოს. კარგად გომ. ხმერტო გუშინება.